Salomi მეგობრებო. Არ გამომხილოთ თქვენს მეზობლებს რომ ამ ვიდეოს უყურებთ, რადგან დღეს საუბარი გვექნება იმაზე თუ როგორ მოვაწყოთ სახლში კინოთეატრი და მიიღოთ უფრო ხარისხიანი და მაღალი ხმა ტელევიზორისგან. Soundbar-ის დახმარებით. Შესაბამისად მოგიყვებით Samsung-ის თანამედროვე QLED Smart ტელევიზორისა და Soundbar-ის შესახებ, რომელიც ამ ყველაფერში იდეალურად დაგეხმარებით. Ძირითადად რამე ახალი ფილმის ყურების დროს გვახსენდება რომ ტელევიზორის ხმა საკმარისი არ არის. Გვინდება უფრო მეტი ბასი, დაბალი და მაღალი სიხშირეები. Და თუ საქმე მაღაზე მიდგა, ბარემ რამე ისეთი რაც კინოთეატრში გვაგზავნებს თავს. ხო, გემრიელი პოპკორნის რეცეპტისთვის მოგწერეთ პირადში. აქვე დაუზუსტებ რომ კინოთეატრებში გამოიყენება მასიური აუდიო სისტემები. Რომლებიც ბევრად უფრო ძვირიჭდება და ამავდროულად კომპლექსურია თავისი ზომითა და მოწყობილობების სიმრავლით. Ხოლო სახლის პირობებში თანამედროვე აუდიო მიქსერის ხმის ვირტუალური დამუშავებით, ერგონომიული და მინიმალისტური დიზაინის მქონე არქიტექტურით თითქმის იგივე შედეგის მიღწევა არის შესაძლებელი Samsung-ის ამ Soundbar-ის მეშვეობით. Მოდით ერთად ნახოთ რა შედეგს მოგცემს 630 ვატის სიმძლავრის აუდიო სისტემა. დავიწყოთ ტელევიზორით. კომპლექტაციაში თავად ტელევიზორის გარდა მდევს პულტი, სადგამი და კვების კაბელი. დღეს ეს ტელევიზორი ჩვენი კინოეკრანის როლშია. ეს არის Samsung-ის QLED 4K რეზოლუციის მქონე 55-ინჩიანი ტელევიზორი სერია Q70. მისი ეკრანის განახლების სიხშირე 120 Hz-ია. მისი უპირატესობა იმაში მდგომარეობს, რომ განსხვავებით სტანდარტული 60 Hz-იანი ეკრანისგან ის გამორიცხავს ნებისმიერი სახის დაყოვნებას გამოსახულების ჩვენების დროს. კადრებს შორის გადასვლა ბევრად უფრო რბილია და შეუმჩნეველი. იქნება ეს ფილმის ყურება თუ ვიდეო თამაშები. ფერების მხრივ კი Quantum HDR ტექნოლოგია აცოცხლებს მოქმედებს ხდის მათ უფრო დინამიურს. რა შეეხება QLED ტექნოლოგიას, მოკლედ რომ გითხრათ, ეს არის LCD ტიპის ეკრანის ახალი ტექნოლოგია, რომელიც ეგრეთ წოდებული კვანტური წერტილებისგან შედგება, რაც გვაძლევს უფრო მაღალი ხარისხის მკვეთრ და ნათელ გამოსახულებას, ვიდრე წინათაობის LED ტელევიზორებს ჰქონდა. ავტომატურად ადაპტირებადი სიკაშკაშე ოთახში არსებული სინათლის მიხედვით რეგულირდება. ხოლო Samsung-ის ტექნოლოგია აერთიანებს უკიდურესად მკაფიო სურათს ბუნებრივ და ინტენსიურ ფერებთან. QLED ტელევიზორები არაჩვეულებრივად გადმოსცემს ფერებს. მაგალითად, სხვის ჰორიზონტზე კაშკაშა მზის ჩასვლისას შეგიძლია თიხილოთ ფერების სრული სპექტრი. ტელევიზორი Samsung-ის ოპერაციულ სისტემა Tizen-ზე ოპერირებს, რაც მას კიდევ უფრო სწრაფს და მოსახერხებელს ხდის. დამატებულია უამრავი ახალი აპლიკაცია და ფუნქცია. თავისუფლად შეგიძლიათ ბრაუზინგი, ფილმების ონლაინ ყურება, smartphone-ის დაკავშირება, იდეალურია სათამაშო კონსოლისთვისაც. მე ყველაზე მეტად split screen-ს გამოვარჩევდი, მისი მეშვეობით თქვენ ერთდროულად ორი ეკრანის გამოსახვა შეგიძლიათ. გამოსახულება მართლაც იდეალურია და ახლა გადავიდეთ ხმას. თქვენ სახლში ატმოსფერულ მოხმაურმა შეიძლება შეაფერხოს კინოს ყურების გამოცდილება. აქტიური ხმის გამაძლიერებელი აძლიერებს ხმებს ვიდეოში ისე, რომ დიალოგების გარჩევა ნებისმიერი ფონური ხმაურის დროს არის შესაძლებელი. ყოველივე ეს მუშავდება ხელოვნური ინტელექტის დონეზე Samsung-ის AVA ტექნოლოგიის მიერ. მას აქვს 2 ცალი 20 ვატიანი სტერეო დინამიკი, ხოლო უფრო მეტი ხარისხიანი ხმამაღალი ხმის მისაღება და კინოთეატრის ეფექტის მისაღებად შეგვიძლია დავამატოთ გარე აუდიო მოწყობილობას, რომელსაც ცოტა ხანში გაჩვენებთ. Q70-ს აქვს ყველა საჭირო პორტი, მათ შორის 2 USB, ოპტიკური აუდიო და 4 HDMI პორტი, რომელსაც ახლა გამოვიყენებთ გარე აუდიო სისტემის მისაერთებლად. ამასთანავე რა თქმა უნდა გვაქვს Wi-Fi და Bluetooth კავშირი. გადავიდეთ Soundbar-ის კომპლექტაციაზე, სადაც პატარა და სასიამოვნო დეტალი ის არის, რომ კომპლექტში კვების ბლოკთან და სამართალ პულთან ერთად გვაქვს ხარისხიანი HDMI კაბელი, რომელიც უზრუნველყოფს ხმის სრულყოფილ ტრანსლაციას მოწყობილობიდან, ამ შემთხვევაში ტელევიზორიდან. ვაერთებ დინამიკს, ტელევიზორმა გვაჩვენა შეტყობინება და სულ ეს არის. კომპლექტში გვაქვს დახვეწილი მინიმალისტური დიზაინის მქონე ორი მოდული, პირველი მოგრძო თითქმის 1 მეტრამდე 9 დინამიკის მქონე Soundbar-ი, რომელიც საკმაოდ მძიმეა და ეს მეტყველებს მის დასამზადებლად გამოყენებულ მასალების მაღალ ხარისხზეც. დიზაინთან დაკავშირებით რამდენიმე დამატებითი დეტალი, რადგანაც დინამიკები განლაგებულია მთელ სიგრძეზე Soundbar-ის წინა და ზედა ნაწილებში, მთლიანად მოწყობილობა დაფარულია რკინის ბადით. ზედა ნაწილში გვაქვს მართვის ღილაკები, უკან გვაქვს პორტები USB, 2 HDMI, ოპტიკური აუდიო პორტი და კვების წყარო შესაერთებლად. ხო, რაც მთავარია, კომპლექტში გვაქვს კედლის სამაგრი, რომელიც შედგება ორი კაუჭისგან. თუ ტელევიზორი კედელზე გაქვთ დაკიდებული, მანდ შეგიძლიათ მიემატოთ Soundbar-იც.
რაც შეეხება მეორე მოდულს. Subwoofers, ის ცოტათი კიდევ უფრო მძიმეა და წარმოადგენს შავ მართკუთხედის ფორმის მქონე კუბს. Მთლიანად უკაბელოა, აქვს მხოლოდ კვების ბლოკი სპორტი და მეტი არაფერი. Რადგან ძირითადად soundbars Bluetooth კავშირის მეშვეობით უკავშირდება. წინასწარ მოუძებნეთ მას განთავსების ადგილი, ეს შეიძლება იყოს ოთახის მეორე ბოლო და ნებისმიერ სხვა ადგილმდებარეობა. Რადგან subwoofer-ი ძირითადად დინამიკებს Bluetooth-ის მეშვეობით 10 მეტრამდე დისტანციაზე უკავშირდება. მისი განთავსება რეკომენდირებულია იატაკზე. ეს ყოველთვის საკმაოდ კომფორტულია და აგარიდებს თავს ზედმეტ კაბელებს და სხვა დისკომფორტს. შეგვიძლია უკვე ჩავარდეთ. Soundbar შეუძლია ხმის დამუშავება ისე რომ სიღრმის შთაბეჭდილება შეგვექმნას. 320 ვატის მქონე სიმძლავრე ნაწილდება მთელ ოთახში, ხოლო subwoofer-ი ხმას ამდიდრებს ძლიერი ბასით, რომელსაც მაქსიმალურ ხმაზე ფეხებში ზანზარის გამოშვებაც კი შეუძლია. Soundbar-ი მთლიანად ინტეგრირდება ტელევიზორთან. ყველაზე სრულყოფილად, რა თქმა უნდა, Samsung-ის ტელევიზორთან. ორივე მოწყობილობის პულს შეუძლია მართოს ერთმანეთი, მაგალითად, ხმის აწევა და წევის დროს, იმის მიუხედავად, რომ ხმის რეჟიმის არჩევა პირდაპირ პულზე არის შესაძლებელი. მოწყობილობა ასევე თავისით ხდება თამაშობთ თქვენ თუ კინოს უყურებთ და შესაბამისად მოქმედებაში მოყავს ეგრეთ წოდებული დინამიური ხმის რეჟიმი. დინამიური ხმის რეჟიმის დროს ხმა გამოიცემა იმ წერტილიდან და იმ სიმძლავრით, რა სცენაც არის გამო სახული ეკრანზე. კიდევ არის სიმფონიური რეჟიმი. ამ დროს soundbar-ი ტელევიზორის დინამიკებთან შედის, ასე ვთქვათ, სიმბიოზში და იშველიებს მათ ახალი ხმის კერების შესაქმნელად. მუსიკის ყველა ინსტრუმენტის მაქსიმალურად აღქმისთვის. როგორც დასასწრებში ვთქვი, ხმის ხარისხი და სიმძლავრე მაშინ გვახსენდება, როცა ფილმის ყურებას გადაწყვეტთ ან თუნდაც უბრალოდ მუსიკის მოსმენა სახლის პირობებში. თითქოს გადაჩვეულები ვართ იმას, თუ რამ ხელსიამოვნების მიღება არის შესაძლებელი სუბთა და მძლავრი აუდიოსკენ. Samsung-ის ეს ჭკვიანი მოწყობილობა შეგისვებთ ამ სიჩუმეს და როცა თქვენ გადაწყვეტთ ხარისხიანი კონტენტის ყურებას ან მუსიკის მოსმენას, ყოველთვის მზად იქნება მოგემსახური. რაც შეეხება ტელევიზორს, ის სრულიად პასუხობს თანამედროვე მოთხოვნებს, აქვს ნათალი და მკაფიო გამოსახულება, სწრაფი smart სისტემა და თანამედროვე დიზაინი. ფასებისა და მეტი ტექნიკური დეტალის ანახავად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ფულს. მე კი დროებით აგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.